Khiaruli ojakhis beneficiarebis ganqobis amaghlebaze dges Khemokartlis gubernatorma Rustavis majoritarma deputatma da khalakhis merma adgilobrivi khelisuflebis tsarmomadgenlebtan ertad izrunes. Stumreba tsentris axsasrdelebs tamdegi shoba akhali tseli miulotses sadgesasavlo sachukrebi gadases da mati motkhovnebisa da saciroebis shesabamisi garemos sheknis autsilobobaze gaamakhviles quradgeba. Regionisa da khalakhis pirvelma pirebma maspinzlebs mkhardaqera aqutkves. Meti vimozraot da viqot adamianebtan. Kavi got mati čirvarami. Ta ševec sa otro. Ik ho še izleba. Bevri adamianis problemi smo gore. Es rakat sa se pikro bro mobiluri una gafkada. Es adamiane bi vins adamiane bi sada khalkis sahure bat vart. Zali am nishto lovani ko koje mo kartlis gubernatori amas tito nargetu it magram da ekhmara garda abnis pavšta saks katobis problema iko čajeri am sak mešida mogle tu itmar telo bi dana tari struli harda čerada imedi maksom pavšta saklis problema iknema gada cotili წარმატე ბულად და ესეც ასე ვთქვათ მარტო კონფეტების დარიგების დღე არ ქონდა ჩვენ კონკრეტული საქმეების გადავწყვეტა. მათთვის ყურადღების მიქცევა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. იქ რაღაც გარკვეული პრობლემები ქონდა სხვა რაიონთან მიმართებაში გუბერნატორმა მყისერად მოუგვარა ეს პრობლემები. ანუ თითეული ჩვენთაგანი არის მოტივირებული იმისკენ რომ ის ბავშვები რომლებსაც ამ ეტაპზე მშობლები არ ყავთ ამ მსგავს ტიპის საოჯახო სახლებში არიან გადანაწილებულები მაქსიმალურად ყურადღება მივაქციოთ მათ და ის ყოფა რაც მათ აქვს შეუმსუბუქოთ. ახალის დღეს ბავშვები მოულოდეს ამდენი შობა ახალი წელი. ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ სხვა რაიონებშიც იგივე სიტუაცია მოხდეს, ანუ სხვაგანაც ყურადღება მიაქციონ ბავშვებს. Tamdegi shoba akhali tslis misalotsad regionisa da khalakis khelmdghaneli pirebi dgesve Rustavshi mtskhovreb sotsialurat dautsvel. Mravalchulian ojakhebshi tsimqopebodnen. Stumrebi Nepharidzeebisa da Galustashvilebis sotsialur-ekonomikuri mdgomareobit daintereseden. Matgan detaluri informatsia moisminis da kompetentsiis pargglebshi dakhmarebas tapirdnen. დასაქმების პროგრამა იქნება, რაღაც შეღავათიანი პროგრამა იქნება, სოციალური დახმარების პროგრამა იქნება. მრავალშვილიანებს უნდა მიეცეთ მეტი უფრო შეღავათი, ვინაიდან ისინი აკეთებენ დიდ საქმეს, როდესაც მრავალშვილს უზრდიან ჩვენს ქვეყანას. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არა მარტო წინასაახალწლო მისვლა და რაღაც საკითხების მოგვარება იყო, არამედ იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კონკრეტული რაღაც გადაწყვეტილება იქნა ქალაქის ხელმძღვანელობის მიერ მიღებული. სოციალურად დაუცველ ოჯახებში ვიყავით, ანუ მიულოცეთ ახალი წელი, სიმბოლურად საჩუქრები მიუტანეთ, ანუ ზოგადად ქალაქის მერია მაქსიმალურად ცდილობს, რომ სოციალურად დაუცველებს რაიმე ფორმით შეუმსუბუქოს ხობა. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, ანუ ეს აქციები ჩვეულებრივად გაგრძელდება. კიდურასაც მიჭის, აგერ ნესტიან სახლში ვაცხოვრებ ჩემ შვილებს და მეუღლე გაჭირებული მყავს ჯანით უჭი ძალიან ვერ მუშაობს, მეც ვერ მუშაობ. ძალიან დიდი მადლობელი ვარ მომძანდნე და დამაფასეს და ასეთ საჩუქარი ბავშვებს გაუკეთეს. ახალი 2015 წლის დადგომამდე ქალაქისა და რეგიონის ხელმძღვანელი პირები დღესასწაულების მისალოცად რუსთავში მცხოვრებ კიდევ არაერთ ოჯახსა და სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლებს ესტუმრებიან. დღეს რეგიონისა და ქალაქის პირველი პირები ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად რუსთავის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურს ესტუმრნენ. განახლებული მატერიალურ-ტექნიკური ბაზა დაათვალიერეს, თანამშრომლებს გაესაუბნენ და მათ დამდეგი დღესასწაული პირადად მიულოცეს. მხარეებმა ყურადღება სამედიცინო სფეროში განხორციელებულ წარმატებულ რეფორმებზეც გაამახვილეს.
ეს არის ყველაზე დაჩაგრული ხალხი ჭალებში, რა თქმა უნდა. Არც ახალი წელი არ ჩობა, არც ერთ დღესასწაული ამ ხალხისთვის ამset გაგებით რომ მათ ოჯახებში მოახერხონ და იზეიმონ ეს დღესასწაულები არ აქვთ, ამიტომ ჩვენ მოვედით და განსაკუთრებულად მოვეფერეთ ამ ადამიანებს. ვფიქრობ რომ ყველა ეს წინა საახალწლო ჩვენი შეხვედრა იყო ძალიან საქმიანიც ამავე დროს და გვინდოდა რომ რაღაც სადღესასწაულო განწყობა შეგვექნა იმ ხალხისთვის, ვისაც ჩვენ შევხვდით. ისინი არიან ადამიანები, რომელიც ყოველ წუთას თითოეულ ქალაქელს ჭირდება. ახალი წელი არის მათი ჩვეულებრივი რიგითი დღე და აუცილებლად ამ ადამიანებს უნდათ გვერდით გომა და დახმარება. ძალიან რთული იყო მუშაობა მოძველებული ავტოტექნიკის საშუალებით. Მოხდა ავტოპარკის სრული განახლება, მოხდა ხელფა და იმ დაგვიანებული გადაღებული თემის და დაგვიანებული ხელფასების გამოსწორება და თვეთვეში მიდის და უკვე ამ წელიწადშივე მე-13 ხელფასის დარიცხვა მოხდა სასწრაფოს თანამშრომლებისთვის. ეს რა თქმა უნდა დიდ მოტივაციას იწვევს თანამშრომლებში. რუსთავში 96 დევნილი ოჯახის გაზიფიცირების პროცესი დასრულდა. ფალიაშვილის დავით გარეჯისა და რუსთაველის გამზირზე არსებულ ობიექტებზე გაზიფიცირების სამუშაოები დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. დევნილები ბუნებრივი აირის მოხმარებას უკვე დღეიდან შეძლებენ. ერთ-ერთ ობიექტზე ბუნებრივი აირი დევნილთა მინისტრის მოადგილემ ქალაქის მერმა და მხარის გუბერნატორმა პირადად დაანთეს. დაახლოებით ერთი თვის წინ სამინისტრო შეპირდა მათ გაზიფიცირებას და დღეს ფაქტიურად 66 ოჯახი ცხოვრობს აქ. 66 ოჯახს გაზიფიცირება გაუკეთა და რუსთავში დღევანდელი მონაცემებით დაახლოებით 100-მდე ოჯახში გაზიფიცირება აქვს გაკეთებული. საკმაოდ კარგი და მნიშვნელოვანია და მე მგონი ხედავთ, რომ საკმაოდ ვაკოფილია მოსახლეობა. სულ 96 ოჯახს გაზიფიცირება გაუკეთა დემთა სამინისტროს მიერ. ერთი რაც არის მთავარი, მე მინდა აღვნიშნო, რომ რეგიონში დაახლოებით 450 ოჯახის გაზიფიცირება მოხდა მთლიანად საქართველოს მასშტაბით და ეს პროცესი გრძელდება. რეალურად არის დახმარება ამ ადამიანებისთვის. მე ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან ამაღელვებელი დღე არის. ამაღელვებელი, რომ ეს ახალი წლის წინ ჩვენ ხვდებით ადამიანებს და ისინი თავიანთ გულისითფოს ჩვენ გვინაწილებენ. 4 თვის განმავლობაში მოლოდინში ვიყავით, დიდი ხნის მოლოდინი აგვისრულდა, დიდება უფალს ყველაფრისათვის და ყველა იმას, ვისაც დიდი წვლილი მიუძღვის ამაში. საკრებულოს მაჟორიტარმა დეპუტატებმა გოჩა შავაძე, მარლენ ლაბაძე, მელზა ლეკვეიშულმა და რობიზონ ლომიძემ საკუთარ ოლქში მცხოვრებ სოციალურად დაუცველ რამდენიმე ოჯახს შობა ახალი წელი წინასწარ მიულოცა და საჩუქრად კბილეული გადასცეს. ვცლად ეკატერინე კუდარავას სიუჟეტიდან შეიტყობთ. საკრებულოს მაჟორიტარმა დეპუტატებმა საკუთარ ოლქებში მცხოვრები რამდენიმე სოციალურად დაუცველი მრავალშვილიანი ოჯახი მოინახულეს. ახალი წლის დადგომა წინასწარ მიულოცეს და საკრებულოს სახელით სპეციალურად მათთვის განკუთვნილი საჩუქრები პირადად გადასცეს. მაჟორიტარი დეპუტატის ელზა ლეკოეშვილის წინასაახალწლო საჩუქარი მიიღო ლუკა წერეთელმაც. ამ კორპუსში ცხოვრობს გოგოლაძეების ოჯახი, რომელთაც ყავთ 4 შვილი, 4 მცირეწლოვანი შვილი და ქულების მიხედვით 1000 ქულაზე მეტი არ აქვთ. და ამიტომ ჩვენ ასეთი კეთილნება გამოვიჩინეთ და გვაქვს დიდი სურვილი, რომ დავეხმაროთ ყველას, მაგრამ განსაკუთრებით ვისაც განსაკუთრებით უჭირთ, იმათთან მოведით, მოუტანეთ პატარა საახალწლო საჩუქარი. ყოველდღიური ზრუნვის საგანი გახდება მომავალი წლიდან მათი დახმარება. მათზე მზრუნველობა. ჩვენ ახლა ვიყავით ქალბატონი ლელა ბაიდოშვილის ოჯახში, რომელსაც 7 შვილი ყავს. 7 შვილს უზრდის ის ქვეყანას. ის უკვე გმირია, ქართველი დედა გმირი, რომელსაც მართლა სჭირდება მზრუნველობა. დღეს ალბათ პირველი ყველაზე დიდი თანდგომა ამ კატეგორიის ადამიანებს სჭირდება, სოციალურად გაჭირვებულებს, მრავალშვილიანებს. რამე თუ ეს ადამიანები რაც უფრო იგრძნობენ შვებას, ვით ალბათ ქვეყანა დალხინებულა და კარგად ისხოვებს. ახალი წელი მეულოცა სოციალურად დაუცვას ქალბატონ ციალა მაისურაძეს, რომელსაც აქვს ძალიან დაბალი ქულა. გარდა ამისა ახალი წელი მეულოცეთ პატარა ლუკა წერეთელს, ფაქტიურად რომელიც ხელახლა მოევლინა ამ ქვეყანას, მოგეხსენებათ, ის ივლისის თვეში მეხუთე სართულიდან გამოვარდა. ჩემი ამომრჩეველია მისი ოჯახი და მას მეულოცეთ ხელახლა დაბადება. ძალიან დაბნეული ვარ. მე ბებია ვარ. კიდე ვერ გავითავისე რა მოხდა ჩემ ოჯახში. მის მერე ძალიან ცუდად თავარ. უფალმა მაჩუქა ხელ მეორე ჩემი შვილიშვილი.
სოციალურად დაუცველი ოჯახების უმრავლესობა, რომლებმაც სადღესასწაულო საჩუქრები მიიღეს, მრავალშვილიანები არიან. მათი თქმით, მაჟორიტარების ყურადღება მათთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. Ძალიან დიდი მადლობელი ვარ და გახარებული ვარ, რომ ამ ქვეყანაზე ვინმე პატრონობს და იმარშვება, მეხმარება ამ გაჭირებულ ოჯახს. Ძალიან დიდი სრამეს ნიშნავს, რომ ესე რომ განს გამორჩეულად რომ დაგაფასებენ, ძალიან ისა ვარ მოულოდნელი იყო ჩემთვის და ძალიან დიდი მადლობელი ვარ. სახელმწიფო საჩუქრები მხოლოდ იმ ოჯახებმა მიიღეს, რომლების სარეიტინგო ქულა 1000 არ აღემატება. Საჯარო მოხელეთა ტესტირების პროცესი რუსთავის მერიის მოქმედი თანამშრომლების 99%-მა წარმატებით დაასრულა. მაჩვენებლით რუსთავი საქართველოს მასშტაბით ერთ-ერთი საუკეთესო შედეგის მქონე ქალაქია. კონკურსში სულ 861 პირი მონაწილეობდა, აქედან 157-მა ტესტირების მეორე ეტაპი ვერ გადალახა. შემდეგი ეტაპი გასაუბრება იქნება, რომელიც 2015 წლის იანვრის დასაწყისში გაიმართება. რუსთავის თვითმართველობის კონკურსის მეორე ეტაპზე მონაწილეობდა 861 კონკურსანტი, აქედან დაახლოებით 157 ადამიანმა ვერ გადალახა დადგენილი ზღვარი. ხოლო რაც შეეხება მოქმედ თანამშრომლებს, მე შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო შედეგი აჩვენეს. 90%-მა გადალახა მეორე ეტაპისთვის დადგენილი ზღვარი. საკრებულოს მაჟორიტარმა დეპუტატმა ელზა ლეკუეიშვილმა 13 ასრული მამის სახელობის ადმინისტრაციულ ერთეულში ქალაქის მერის მოადგილესთან ნოდარ შეროზიასთან, რუსთავის კორპუსის ხელმძღვანელთან ირმა მესხთან და კორპუსის თავმჯდომარეებთან შეხვედრა გამართა. დამსწრე საზოგადოებას 2014 წელს შესრულებული სამუშაოების ანგარიში ჩააბარა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. Мы пытаемся ამომრჩევლებს, რომ სისტემატურად მოახდენდე მათთან შეხვედრებს და ჩავაბარებდი ანგარიშ გაწეული მუშაობის შესახებს. ეს გახლავთ პირველი შეხვედრა, ჩემი სურვილი არის, რომ მათ გავაცნო იმ გეგმების შესახებ, რასაც გეგმავს ქალაქის მერია და შესაბამისი სამსახურები. ძალიან გაგვახარა იმ ინფორმაციამ, რომ თანადაფინანსების პრიზმა პროცენტებმა ძალიან დაიკლო და მოსახლეობისათვის ეს უფრო მისაღები თანხებია პრობლემების მოსაგვარებლად, სახურავიდან დაწყებული და უამრავი რაღაცა. რუსთავის საბიბლიოთეკო გაერთიანების წარმომადგენლები ქსენონის მოხუცებულთა სახლს სტუმრობდნენ. ბიბლიოთეკის თანამშრომლებმა მათ სხვადასხვა ჟანრის წიგნები მიუტანეს და დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცეს. სტუმრებმა მოხუცებს ასევე საახალწლო ნობათი გადასცეს. მსგავსი ტიპის აქციებს საბიბლიოთეკო გაერთიანება ყოველთვიურად ახორციელებს. რუსთავის საბიბლიოთეკო გაერთიანება სისტემატურად თანამშრომლობს მოხუცთა თავშესაფარ ქსენონთან. ჩვენ ყველა თვე მოვდივართ აქ და ჩვენი გაერთიანების დირექტორის ქალბატონ თიაჟვანიას ინიციატივით ადგილზე ვუწევთ მათ საბიბლიოთეკო მომსახურებას, რა თქმა უნდა მათი ინტერესების გათვალისწინებით. დღესაც ესეთი ჰქონდა მორიგი ვიზიტი და თან ჩვენს მობინადრეებს მოულოცეთ დამდეგი შობა ახალი წელი. ძალიან კარგი წიგნები შემონდეს, ძალიან ეს გრიშაშვილი გვაინტერესებს. აი, განსაკუთრებით ძველი მწერლების, ძველი პოეტების ის ჩვენ ახალგაზრდობას გვახსენებს. საახალწლო კონცერტზე მოსაწვევების დარიგება ქალაქის მასშტაბით მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. რუსთავის მერიის კულტურის სამსახურის ორგანიზებით სანტა კლაუსმა ფიფქიასთან და სხვა მხატვრულ გმირებთან ერთად ადგილობრივებს მოსაწვევები პირადად გადასცეს. შეგახსენებთ, რომ მხოლოდ 31 დეკემბერს საახალწლო ღონისძიება შუა დღიდან დაიწყება და გვიან ღამემდე გაგრძელდება. ხვალ მერიის წირმოედანზე გრანდიოზული კონცერტია. ამ კონცერტის მოსაწვევებს დღეს ჩვენი მეგობარი სანტა კლაუსი, ფიფქია, კლოუნი და ტამტამ შოუ დაურიგებს რუსთაველ მოსახლეობას. ახალი წლის ღამეს გასამართ გალა კონცერტში მონაწილეობა საზოგადოებისთვის ცნობილ სახეებთან ერთად ადგილობრივი შემსრულებლებიც მიიღებენ. დღეს მუსიკოსებმა ბოლო რეპეტიციები გაიარეს. ქალაქის ცენტრალურ მოედანზე გასამართი კონცერტის მონაწილე მუსიკებს შორისაა ზურაბ ყარალაშვილი, რომელიც მსმენელის წინაშე ყველასათვის კარგად ცნობილი ჰიტები წარსდგება. კონცერტზე შედგება როკ სკოლა იმეჯინის დებიუტიც. ახალგაზრდა მუსიკოსები რუსთაველი მსმენელის წინაშე სიმღერებს ბიტლზების რეპერტუარიდან შეასრულებენ. როკლუბის როკ სკოლა იმეჯინის სახელი წარსდგება. კვინტეტი 4+1, 4 ბიჭუნა და 1 გოგონა, ძალიან ლამაზები ახალგაზრდები 11-დან 17 წლის ჩათვლით. მე პირადად გამოვდივარ, როგორც უკვე ჩემი თაობის წარმომადგენელი, ჯგუფ დესპანთან ერთად, როგორც არა დესპანის წევრი, არამედ როგორც მეგობარი, მიკეთებენ თანხლებას
წარმოვადგენ უკვე ძირითადად ალბათ ჯონ ლენონს. ხალ ჩვენ გამოვალს ბიტლზის რეპერტუარით, რომელსაც რასაც ვიმღერებთ ქისმის ვენუს და კენტ ბამი ლოვს. ძალიან მომდომებით ვემზადებით ამ დღესთვის, იმიტომ რომ ასე თქვა დებიუტია ჩვენი ჯგუფის ამ კონცერტზე. რავი, ძალიან მომდომებულები ვართ და ყველანაირად შევეცდებით, რომ წესრიგად და კარგად წარმოვაჩინოთ. რა შეეხება სპორტის სიახლეებს. რუსთავის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ცენტრის ბენეფიციარებს დღეს რუსთავის BMW-ს კლუბი სტუმრობდა. კლუბის წევრებმა ბენეფიციარებს დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცეს და მათ საჩუქრები გადასცეს. სტუმრებისთვის კი ტრადიციულად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებმა სადღესასწაულო ღონისძიება გამართეს. ჩვენ წელსაც არ დავარდვია ჩვენი ტრადიცია, მოვედით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებთან, მოულოცეთ ახალი წელი და გადავეცით მცირედი საჩუქრები ჩვენი კლუბის სახელით. კომპლექსურ სასპორტო სკოლაში წინა საახალწლო ღონისძიება გაიმართა. 2014 წლის შემაჯამებელი გამოსვლები რუსთაველმა მხატვრული ტანვარჯიშის წარმომადგენლებმა ჩაატარეს. აღსანიშნავია, რომ ღონისძიებას საქართველოს ტანვარჯიშის ფედერაციის პრეზიდენტი ესწრებოდა. ნელი სალაძემ რუსთაველი მწვრთნელები მაია აფციაური და ხათუნა ბუბუტიშვილი წარმატებული მწვრთნელობისთვის დააჯილდოვა. ეს იყო საახალწლო ღონისძიება. შევაჯამეთ მთლიანად რაც შეგვიძლია. გავაკეთეთ ვარჯიშები ძალიან ლამაზი და ძალიან ვისიამოვნეთ. რამდენი ხანია ჩვენ ვიბრძვით, ასე ვთქვათ, შუა დარბაზში, რომ რაღაცა წამოვწიოთ ჩვენი სპორტის სახეობა, იმიტომ რომ ასეთი ულამაზესი, ასეთი გოგონებისთვის დახვეწილი არ არსებობს ესეთ სახეობა. ორი დღის წინ გაუჩინარებული მალაიზიური ბოინგი იპოვეს. აღმოჩენილია 6 ადამიანის ცხედარი. მაშველებმა ზღვის ფსკერზე შავ, წითელ და თეთრ ობიექტებსაც მიაგნეს, რომლებიც წინასწარი ინფორმაციით ლაინერის ფრაგმენტებია. სამძებრო სამუშაობები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. პროცესში ინდონეზიის გარდა ამერიკის შეერთებული შტატების და საფრანგეთის სამაშველო ჯგუფებიც მონაწილეობენ. ლაინერი აეროპორტიდან აფრენის შემდეგ 52 წუთში გაუჩინარდა. სინგაპურისკენ მიმავალი თვითფრინავის ბორტზე 162 მგზავრი იმყოფებოდა. A part of a widened search area. ნავთობის ფასი ახალ რეკორდულ ნიშნულამდე დაეცა. ბრენტის მარკის ბარელი ნავთობის ფასმა $57.62 შეადგინა, რაც ბოლო 5 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალი ნიშნულია. ნავთობის ფასი მნიშვნელოვნად მას შემდეგ შემცირდა, რაც მექსიკის ყურესა და შეერთებულ შტატებში ნავთობის საბადოებიდან ნავთობის მოპოვების შესახებ ინფორმაცია გავრცელდა. ახალი წლიდან CNN-ი რუსეთის საკაბელო და სატელიტურ ქსელებში მაუწყებლობას აჩერებს. ამის შესახებ ტელეკომპანიის ხელმძღვანელობამ განაცხადა. ოფიციალურ მიზეზად არხის მფლობელების სამაუწყებლო ლიცენზიის არქონას ასახელებენ. CNN-ის მაუწყებლობა რუსეთის მთელ ტერიტორიაზე ხვალიდან შეწყდება. გამოშვების ბოლოს დროა გავიგოთ, თუ როგორ ამინც ვარაუდობენ ხვალ ჩვენს რეგიონში. დღეისათვის სულ ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.